ხვალ ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება 28 ივნისს საქართველოს მასშტაბით 12 ქალაქში 17 საგამოცდო ცენტრი გაიხსნება. წელს საგამოცდო ცენტრებში 850-მდე ვიდეოთვალი დამონტაჟდა და 900-ზე ახალი მერხით აღიჭურვა საგამოცდო პროცესს, 1300-მდე კურატორი და დამკვირვებელი ეყოლება. ასეთი ფორმატით ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდება. მომავალი წლიდან ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 ამოქმედდება. 2012 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 35000-ზე მეტი აბიტურიენტი და გრანტის გაუმჯობესების მიზნით 5000-მდე სტუდენტი დარეგისტრირდა. სასერტიფიკაციო გამოცდას 40000-მდე მასწავლებელი გაივლის, ხოლო სამაგისტრო გამოცდას დაახლოებით 7500 სტუდენტი ჩააბარებს. პირველად საქართველოს ისტორიაში არის ძალიან მაღალი კონკურსი საბუნებისმეტყველო და საინჟინერო ფაკულტეტებზე. მხოლოდ სამხედრო აკადემიის სამხედრო ინჟინერიის ფაკულტეტზე არის 70 ბავშვი კონკურსი ერთ ადგილზე, მაგალითად ტექნიკურ უნივერსიტეტში გეოდეზიის ფაკულტეტზე 42 აბიტურიენტი ერთ ადგილზე და მე კიდე ერთხელ ყველა აბიტურიენტს მინდა უსურვო წარმატება. ტესტები არის დაცული, მოგეხსენებათ, რომ მათი ადგილმდებარეობა არის ქალაქ თბილისში, მთავარი სამართველო პოლიციის, ასევე რეგიონებში მთავარი სამართველო და ეს ტესტები უშუალოდ გამოცდის დაწყების წინ გაიხსნება სწორედ უშუალოდ კამერის მეთვალყურეობის კამერის ადგილას, ისე რომ ყველა მიცოდეს, რამდენად დალუქულია და უსაფრთხოა, აბსოლუტურად ყველა უსაფრთხო ადგილას არის დაცული ყველა ტესტი.